Raitsi საქართველოს მოსახლეობამ ჯანდაცვის უფლებების შესახებ. Ასე ქვია კვლევას, რომლის პრეზენტაციაც დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გამართა. კვლევის შედეგების თანახმად, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ძირითადი ხარვეზი მოსახლეობის არასრულყოფილი ინფორმირებულობაა. 18% შესაბამისი სტატისტიკური ანალიზით ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 490,000 ადამიანმა არ იცის იმ შესახებ, რომ არის დაზგობილი. ასევე ნდობა წარმოადგენს ამ როგორც საყოველთაო ჯანდაცვის, ისე დარჩენილი სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამის მიმართ პრობლემას. არ მოხდა შესაბამისი სამუშაოს გაწევა მოსახლეობის ინფორმირებისთვის. და ჩვენ ამ მონაცემს ადასტურებს ასევე ის, რომ 2013 წელს მთავრობამ ვერ დახარჯა 310 მილიონი ლარი ხაზინის ინფორმაციით. ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევებს ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოში არ ეთანხმებიან. დავით სერგენკოს უწყებაში ორგანიზაციას კვლევის მეთოდოლოგიას უწუნებენ და ამბობენ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შესახებ ინფორმაცია ყველასთვის ხელმისაწვდომია. სახელმწიფო პროგრამის შესახებ მუდმივად ხდება სატელევიზიო ინფორმაციის მიწოდება, ნებისმიერ სიახლეზე იმართება ბრიფინგები. გარდა ამისა, ყველა სამეცნიერო დაწესებულებაში არის გაკრული პლაკატები, სადაც არის მითითებული ის მოცულობა, რაც ეკუთვნის მოსარგებლებს, ასევე ეს ყველასთვის ხელმისაწვდომია. აქ არაა გათვალისწინებული რეალური ციფრები და ყველა მე ვფიქრი, რომ ასაჭიროებს დაზუსტებებს. რა ინფორმაციას ფლობენ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შესახებ და სარგებლობენ თუ არა მისით? ჩვენს მიერ გამოკითხულ მოქალაქეებს არაერთგვაროვანი პასუხი აქვთ. ვიცი მე, რომ რაღაცა ნაწილი ფინანსდება და ნასხაულდება. სათუმაზე დაქცეულებიც არ ვართ, მაგრამ ალბათ ეს დრო ჭირდება. არა მაქვს იმედი, რომ ამინას ღაულდება და რამე იქნება. ჯერჯერობით არა მაქვს. საკუთარი ძალებით არამიშავს რა. შეიძლება სარგებელ ბავშვებს და განსაკუთრებით და კმაყოფილები ვართ. საყოველთაო ჯანდაცვა. არა, არა. არც ვარ საქმის ხორში. მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდების პრობლემის გარდა, ექსპერტი ლევან კალანდაძე მომსახურების ხარისხის პრობლემაზე საუბრობს. მისი თქმით, ამ მიმართულებით არსებული ვითარება იმაზე მიუთითებს, რომ პროგრამა სრულყოფილად ვერ ამოქმედდა. დღესდღეობით ამ პროგრამას აქვს პრობლემები. პრობლემები დაკავშირებული ხარისთან, პრობლემები დაკავშირებული ფინანსურ უზრუნველყოფასთან, თავად მარგიქმედების კოეფიციენტი, ჯანდაცვის მენეჯმენტის ჯერ კიდევ დაბალია. არის პრობლემა სისტემის გამტარუნარიანობის, არის ძალიან ბევრი რიგები, ადამიანები დროში გაწელილ, ძალიან ხანგრძლივ პერიოდზე გათვლილ სამედიცინო მომსახურებას იღებენ და ეს ბუნებრივია გარკვეულ უკმაყოფილებას ბადებს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 2013 წლის 28 თებერვლიდან ამოქმედდა. პროგრამის მიზანი ჯანმრთელობის დაზღვევის არ მქონე მოსახლეობისთვის სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობისა და ფინანსური უზრუნველყოფის გაზრდაა.